დე, ძველი ფოტოები ვიპოვე. აიმე ომარიკო, ძველი ალბომის ფოტოები და დავიწყებული მქონდა ეს. ანასტასია, ნახე რა ტიპი იყავი პატარაობაში. აუ, ძალიან მაგარი ჯემპრი მაცვია. ჯაუ ბორჯომი 2010 წელი. აუ, როდინდელია. ხო, აი იმ ზიაბებოსთან სოფელში ნახეთ როგორი ძროხები გვყავდა. აუ, ეგ ძროხები მახსოვს. იმინა მაგარ შვებოდნენ ეზოში. ყოველდღე ნეხვიანი მქონდა ბასანოჭკები. კი, ამ ფოტოში რატო ვტირი? მოჩვენე აბა. გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ, რომელი გირჩევნიათ. რაიმე ომარიკო, აქ ვართ ზოოპარკში. სირაკლე მამ წაგართვა ნაყინი და მთელი ზოოპარკი შენ გაწნარებდა. ანუ ბევრი არაფერი შეცვლილა. გუშინ ნაყინი შევუჭამე და ის წრემლები ჯერაც არ შეშრუბია, რაც იტირა. აუ, აბა რატო შემიჭამე ჩემი მარწყვის ნაყინი? დე, შეხედი, ანასტასია ჩახტილია. მაჩვენე. ტიტველი რო დარბოდა ხოლმე სოფელში. მაჩვენეთ? უი, გაიხა. სამწუხარო რომ ვეღარ ვნახავთ. ნაგვის ბუნკერში აღმოჩნდება. თეკლა გურგენიძე, წეღარო სურათი დავხიე, ბავშვობის ეგ გამომიგზავნა. ტიტველი რო ვარ. ქალბატონო, ჩემი აგენტურა მუშაობს, შენს მას 5 ლარი გადავუხადი მაგ ფოტოში. ტიტლიკანა რო ხარ.